დღეს გავრცელებული ინფორმაციით, ავღანეთში მიმდინარე სპეცოპერაციაში საქართველოს სამხედრო მოსამსახურეების მონაწილეობის სტატუსი შესაძლოა შეიცვალოს. თუკი აქამდე სამხედრო მოსამსახურეების სპეცოპერაციაში ნებაყოფლობით მონაწილეობდნენ, შესაძლოა უახლოეს მომავალში მათ ეს კონტრაქტი დაეკისრათ. ბატონი დავით თევზაძე, თავდაცვის ყოფილი მინისტრი, ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით ბატონ დავით, დიდი მადლობა გამორძანებისთვის. მოგესალმებით. ეს ინფორმაცია რამდენად სარწმუნოდ მიგაჩნიათ, რომ ესე შეიძლება მოხდეს? იცით რა, დღეს მესამეთ მესმის ამის შესახებ და კარგად ვერ გავიგე რაზე ალაპარაკი, რო არ მოგატყუოთ. ეს მე არ ვიცი ის მექანიზმი ეხლა როგორ გადიოდნენ ნებაყოფილობით. რას ნიშნავს? ჩვენ ყავს ორი ტიპის სამხედრო მოსამსახურეები, წევანდელები. არა, საუბარი არის საკონტრაქტო სამსახურში მყოფ სამხედრო მოსამსახურეებზე. ისინიც კი რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, ავსებდნენ სპეციალურ განაცხადის ფორმას, რომ მათ სურდათ მონაწილეობა მიიღოთ ავღანეთში. ანუ უბრალოდ ეს ფორმა არის გადატანილი კონტრაქტში თვითონ ახლა. თუ არ სურს, ვთქვათ, მაშინ კონტრაქტს არ მოაწერს ხელს. ახლა კონტრაქტით როცა შედის სამხედრო სამსახურში, ის იღებს ვალდებულებას, რომ შეასრულებს იმ მისიას, რომლისთვისაც იქნება მომზადებული. ნებისმიერ ბრძანება ბრძანებაა, ხო ეს? ბრძანების გარდა კონტრაქტი ითვალისწინებს ზუსტად ამას. თუმცა რა არის იცით, რატომ გახდა ეს თემა აქტუალური? ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ სამხედრო მოსამსახურეებს აიძულებენ ავღანეთში წასვლას. ანუ ერთი პერიოდი იყო მდგომარეობა, როდესაც მართლაც, ვთქვათ, მოთხოვნა ავღანეთში წასვლაზე, ანუ ნებაყოფლობითი განცხადებები ბევრად უფრო აღემატებოდა ჩვენი ჯარის კონტინგენტს ავღანეთში. მაგრამ რაღაც დროის შემდეგ ესეთი ნებაყოფლობითი განცხადებების რაოდენობა შემცირდა და ესეთი ჭორი იყო ფაქტიურად, იმიტომ რომ ამის გადამოწმება თავდაცვის დღევანდელ უწყებაში ძალიან რთულია. ძრა ბუნებრივად შემცირდებოდა, იმიტომ რომ ჩვენი ჯარის რაოდენობა არ ყოფნის იმ საჭიროებას, რომელიც აუცილებელია განცხადებული კონტინგენტი ჩვენ რომ მივიღოთ მუდმივად მონაწილეობა მისიაში. რომ ბუნებრივია შემცირდებოდა კი. თუმცა არის ესეთი მოსაზრებაც, რომ იმასთან დაკავშირებით, ვთქვათ, ნატოს სხვა წევრ ქვეყნებს უკვე გამოყავთ თავიანთი კონტინგენტი, ნაწილობრივ მაინც. ქართველებს სულ უფრო და უფრო რთული მისიები ეკისრებათ. ანუ თუ თავიდან შედარებით უფრო უკეთეს პირობებში იყვნენ, ახლა ისინი ყველაზე, ვთქვათ, ჰელმანდის პროვინციაში ყველაზე რთულ უბანზე მუშაობენ. შეიძლება ამანაც გამოიწვია, ვთქვათ, სხვერპლიც გაიზარდა. შეიძლება ამან იმოქმედა. ძნელია ესე ვარაუდით ლაპარაკი, ხო? საქმე იმაშია, ნატო რო გამოვა მთლიანად, ეს ნავარაუდებია სადაც 2014 წელში ამერიკელებისთვის მაგალითად, ხო? როგორც ჩანს, ჩვენებიც შეწყვეტენ ამ მისიას, უბრალოდ მისია შეწყდება. ესე რომ დროში ჩვენ რამდენიც არ უნდა ვთქვათ გამოვიჩინოთ ინიციატივა ამ ხრებ. ზუსტად რამდენიმე ხნის წინ ობამამ ზუსტად დაასახელა 2015 წელი, დიახ. პრინციპში გამოსვლა საერთოდ დასათაურებული იყო თეთრი სახლის ვებგვერდზე, რომ ომი ავღანეთში დასრულებულია. ეს ობამას ამერიკა თვლის, რომ ომი დასრულებულია. ამერიკა თვლის, რომ ომი დასრულებულია მთელი ნატო და მთელი ეს კოალიცია, რომელიც აი ამ მისიისთვის შეიკრა, ამერიკისთვის ხარი რომ დაეჭირათ, იმათვისაც დასრულებული იქნება. მაგრამ ზუსტად ამ ფონზე, როდესაც ვთქვათ, ამერიკა აცხადებს ობამა, რომ ომი დასრულებულია, ვთქვათ, საფრანგეთის პრეზიდენტის ერთ-ერთი ახალგაზრდული პრეზიდენტის ერთ-ერთი წინასაარჩევნო ასე ვთქვათ, პუნქტი იყო, რომ ის გამოიყვანს ჯარებს საქართველოს ზრდის თავის კონტინგენტს. რამდენად ლოგიკურია ეს, იცით? სიმართლე გითხრათ, მე როდესაც საკუთარი აზრი ამ თემაზე ვერ შევიქმნი, იმიტომ რომ ბევრი ადამიანთან მისაუბრეა, ვთქვათ, სამხედროებთანაც, პოლიტოლოგებთანაც და ყველას რაღაც თავისი არგუმენტები აქვს. ამიტომ ვერაფრით ვერ მივხვდი, თქვა. ზოგადად როგორ არის, იცით? ჯარის ამოქმედება, ანუ გამოყენება მისიებში ძირითადად არის ნაკარნახევი პოლიტიკური მოტივაციებით. თუ პოლიტიკური ელიტა ქვეყნის თვლის, რომ მისი ქვეყნის სასიცოცხლო ინტერესებშია, ის მიდის ამ ნაბიჯზე. ხოლო რაოდენობას და ჩართულობის ხარის უკვე განსაზღვრავს ის ვითარება, რომელიც კონკრეტულად თეატრზე იქმნება ხოლმე. ჩვეულებრივ ფიქრობენ, რომ თუ
ჩართავს სამხედრო ძალებს, ისინი საკმარისი უნდა იყოს უეჭველი გამარჯვებისათვის. როდესაც ამის საშუალება არ არის, ცდილობენ რომ ან მიზანი გადაასხვანაირონ, ან და საერთოდ ჯარები არ გამოიყენონ. ვა ჩვენთვის რაც არის გაცხადებული ყოველ შემთხვევაში, გარედან რაც ლაპარაკით ჩანს, რომ რატომ ვართ იქ, ველოდები დივიდენდებს ვთქვათ ერთ-ერთ ორგანიზაციაში გაწევრიანებას. Ну, ნატოსთან ურთიერთობის თვალსაზრისით. ხო, ну, საქმე იმაშია, რომ იყო ასეთი პერიოდი ნატოს ისტორიაში, როდესაც ის მიდიოდა ამ ნაბიჯზე, როცა იღებდა ქვეყნებს ამ ნიშნით, მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო რუმინეთის მაგალითი. მაშინ მქონდა პირადი ურთიერთობა ჩემ კოლეგასთან რუმინეთში, არაჩვეულებრივი ისეთი საზრიანი კაცი გახდათ მინისტრი პაშკუ. და ის ასეთი ლოგიკით ლაპარაკობდა, რომ ნატო არის სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია, ანუ სამხედროს უსვამდა ხალხს. ამიტომ ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც მას აჩვენებს თავის სამხედრო სარგებლიანობას, მას მეტი შანსი აქვს, რომ გახდეს ნატოს წევრი. და რუმინეთის მაგალითი თითქოს ამას მხარს უჭერდა თვითონ. მაგრამ დრო მიდის და იცვლება როგორც პოლიტიკური ვითარება, ასევე ბევრი ნიუანსი. და მე ვფიქრობ, რომ ახლა ზუსტად ის პერიოდია, როცა სამხედრო პოლიტიკური კი არა, პოლიტიკურ სამხედრო გაერთიანება, ანუ ჩართულობის ეს ინტენსივობა, თქვა შეიძლება მართლაც ჭარბი იყოს. იცი, ჩვენ დავთვალეთ, ეს პატარა არ არის რთული ამის გამოთვლა, ხო, ცნობილია თქვა ქვეყნების მოსახლეობა, ცნობილია თქვა ფათში არაღებული ძალების რაოდენობა დაახლოებით მეტნაკლებად. და გამოდის, რომ დღეისათვის საქართველოს ყველაზე დიდი კონტინგენტი ყავს ავღანეთში, ნატოს ყველა ქვეყანაში ორი, ანუ ეს ერთულ მოსახლეზე გათვლითაც და ვთქვათ შეარაღებულ ძალების საპროცენტო ნაწილსაც თუ აღებთ ასე. მათ ყველაზე ცუდი მომენტი არის ორი. დიახ. პირველი, რაც უფრო ხანგრძლივი ოპერაცია, ამით უფრო კარგავს ის პოპულარობას ადამიანების თვალში და მათ შორის იმ თვალში, ვისაც მიაჩნდა, რომ ეს შეიძლება პოლიტიკური დივიდენდის მომტანი იყოს. მეორე ის, რომ ჩვენ არ აქვს იმ რაოდენობის ჯარი, რომელიც ამ კონტინგენტს უზრუნველყოფს მუდმივად. ანუ თქვათ ეს, რომ გაგრძელდეს 2014 წლის შემდეგ, მე ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება ამ შენაცვლებების გაკეთება. ძალიან რთული იქნება. მაშინ უნდა გაიზარდოს სამხედროთა რაოდენობა საკუთრივ. საქართველოში ხო და სამეს მხრივ, რა თქმა უნდა, ესეც უბრალოდ რაც მეტია ჩართულობა მსხვერპლი ბუნებრივია. ბატონ დავით, თუ სწორად გავიგე ესეთი დამაზუსტებელ შეკითხვას დავსო, თქვენ მაინც თვლით, რომ პრინციპში ახლა ამ ეტაპზე ვთქვათ დამატებითი კონტინენტის გაგზავნა, ჯარების გაზდა და ასე შემდეგ, ეს ნაკლებად მოიტანს შედეგს იმ პერსპექტივის თვალსაზრისით, რასაც საქართველოს ნატოში გაწევრიანება. რამდენიმე დღის წინ დაახლოებით ამ თემაზე მე ლაპარაკე ერთ საგაზეთო ჟურნალისტთან და მას დაახლოებით ასე უპასუხე, რომ თუ თქვათ იგივე ჩიკაგოს სამიზე ლაპარაკი, ხო, აღმოჩნდა რომ მიგვიღეს, ხო, რაც ნაკლებს ავარაუდოა, თვითონ საკითხის დაცვას ნაკლებ ეთქობა დღეს ეს რიგს უკვე. ეს არ იქნება იმის გამო, რომ ჩვენ ამდენი ხალხი გვყავს ავღანეთში. თუ არ მოხდა ამ საკითხის დაყენება არა მარტო ჩიკაგოს სამიზე, არამედ თქვა მონდევნოზეც, ეს არ იქნება იმის გამო, რომ სტანდარტს არ ვაკმაყოფილებთ. საქმე იმაშია, რომ ალიანსი აქვს თავისი ლოგიკა და მასაც აქვს თავისი საგარეო ხედვები და საგარეო ინტერესები, რომელიც ბევრად ჭარბობს ერთი ქვეყნის ინტერესზე. ამიტომ პოლიტიკურ კონიუნქტურაზეა დამოკიდებული და არა მგონია დღეს თქვა ალიანსმა ღიად გადადგას ის ნაბიჯი, როგორადაც ძლიერად არ უნდა გრძნობდეს თავს, რომელიც მას პირდაპირ კონფრონტაციაში ეყვანდა რუსებთან. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც თქვა ესე ხშირად, რომელსაც ხშირად საუბრობენ, როდესაც თქვა ავღანეთის სპეცოპერაციაზე არის საუბარი, ეს არის, რომ ჩვენი ჯარები ღებულობენ რაღაც გამოცდილებას, შეუფასებელ გამოცდილებას იმით, რომ ასე ტიპის ოპერაციებში მონაწილეობენ. რა ტიპის გამოცდილებაა ეს და რამდენად საჭირო? შეხედოთ რა ოპერაციებში იღებენ მონაწილეობას. ძირითადი ოპერაციები, რომელიც იქ არა მარტო ჩვენებისთვის, არამედ სხვებისთვისაც არა,
ეს გახლავთ პატრულირება, ესა გახლავთ კონვოირება, ეს გახლავთ ტვირთების გაცილება. შესაძლოა ამ დროს რაღაცა პატარა გაუგებრობა მოხდეს. შეტაკება. შეტაკება. ანუ ძირითადად იღებენ იმ გამოცდილებას, რომელიც დაუფასებელია ოკუპაციისთვის. ოკუპაციის რეჟიმია რეალურად ყველაფერს თავის სახელი დავარქვა და ბუნებრივია ის გაგრძელდება მანამ, სანამ ეს ჯარები არ გავლენ გარეთ. ხლა ერაყში ცოტა სხვანაირად იყო საქმე. იქ სტაბილიზაციის ოპერაციას იღებდნენ, იქ სხვა ტიპის ამოცანები ჰქონდათ მათ, პლუს განაღმაზე მუშაობდნენ. განსხვავებული იყო კოსოვოს გამოცდილება, იქ წმინდა სამშვიდობო ოპერაცია იყო, მაგრამ იქაც გამოცდილებას იღებდნენ სამშვიდობო ოპერაციის მსვლელობის. მაგრამ თვითონ სამშვიდობო ოპერაციების სპექტრია სხვადასხვა. ანუ გაიზარდა ეს სპექტრი, დოქტრინები სხვადასხვა და გარდა საბრძოლო გამოცდილებას არ იღებენ. აი რამდენად ადეკვატურია ის გამოცდილება, თქო, ქართული არმიისთვის? გაჩნია არმიას რა ამოცანას დაუსვა. Ну, თუ არმიის ამოცანა იქნება, რომ ემსახუროს სხვადასხვა ალიანსებს, სხვადასხვა დედამიწის სხვადასხვა წერტილებს. ეს მე არ ვამბობ, რომ ცუდი ამოცანა, ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი ამოცანა ეს. ხო. მაშინ ბუნებრივია ეს კარგი გამოცდილებაა და თქვა ჩვენ შეერაღებული ძალები გახდებიან, ასე ვთქვა, პროფები აი ამ იმაში. თუ ჩვენ ამოცანად დავისვამთ იმას, რომ უნდა დავიცვათ რაღაც სოფელი ან რაღაც ქალაქი აქ ჩვენ ტერიტორიის შიგნით, მაშინ ეს გამოცდილება ნაკლებს ავარაუდაო რა გამოდგეს. მას სხვა სპეციფიკა ჭირდება, სხვა წონა ჭირდება და სხვა გეოგრაფიაზე მიბმული დოქტრინა ჭირდება. გასაგებია, დიდი მადლობა. ცოტა პესიმისტურად გამოგვივიდა, მაგრამ ასეთი იყო თქვენი ანალიზი. ბატონი დავით ევზაძე თავდაცვის ყოფილი მინისტრი იყო ჩვენი სტუმარი.